შავი უმორი. მე ყველაზე მეტად რაც ოცეგანო ფერად ჩემი საყვარელი უმორი მიმდინარეობს მოკლედ. ხელს მოიტეხავს ადამიანი რა. ხელი აქვს მოტეხილი, ღია მოტეხილობა, წივის, კივის, რა ხელს ეუნება რომ სასტრაფოს დაურეკე, სასტრაფო მოვარდა, აი მე რაღაცა ჩაიყვანეს სასტრაფოს მანქანაში და მიდია. უკან სასტრაფოს მანქანაში ეს ხელმოტეხილი ტიპი და ორი ეგთანი არიან. და პორტუჩკა არის ესეთი გამოსაღები მძღოლთან. ეს ყვირის რო აი მე და რამე გამაყუჩებელი არ გაგდო უცებ ერთი ეგთანი ესე აღებს ამ პორტუჩკის კარს და ესე მძღოლს გახედავს და დაკეტავს. ყურებს აი ვერ მიხვდა მაგრამ რომ აგზელებს და რამე გამაყუჩებელი დაარტყეს. გამაყუჩებელი ხუთუჩი კიდე პორტუჩკა გააღო მეორემ მძღოლს გახედა გაუკეთა, დაკეტა. დაკეტა და მოაჭამ ალბათ. არა, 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 არა. დაჭერ, ესე გააკეთეს, სანამ საავტოფოში მივიდნენ, რა და როგორც იქნა ეს ტიპი, აიყვანეს, გაუკეთეს გიფსი რაღაც და უკვე ზის გაბუჟებულია, რა კარგად არის, ოპერაცია კარგად ჩაიარა და ბოდიშიო ეგთან ეძახის, რა სხვა ეგთანი არ. გზაშიო რომ მოვდიოდითო. აჰა. შეიძლება ჰალუცინაცია იყო, ისეც უდათ ვიყავი, მაგრამ ორი ეგთანიო ვინც იყო, ესე ფორტოჭკას გამოწევდა და მძღოლს ესე ეს უკეთებდა. ეს რამე ექიმების ტრადიცია არისო თუ რამეს გამორჩეო? უიო, არაო. აიო, მაგ ძღოლის შულმა გუში თავი ჩამოიხჭო და ეღადავებიანო.